აფრიკა. ეს არის ფლორითა და ფაუნით ძალიან გამორჩეული კონტინენტი. აქ ფლორა და ფაუნა ძალიან მრავალფეროვანია. აქ ცხოველების 1000-ზე ძალიან მეტი ეგზემპლარია. აფრიკის ფლორა და ფაუნა, როგორც ვიცით, განპირობებული არის მის ჰავასთან დაკავშირებით, რადგანაც, როგორც ვიცით, აფრიკა უმეტესწილად მოქცეულია ეკვატორულ, სუბეკვატორულ, ტროპიკულ და სუბტროპიკულ სარტყლებში. ამის გამო აქ ჭარბად არის მოვრავი ტროპიკული ხილი. ასევე მცენარეებიც ძალიან ბევრი არის აქ. ასევე, რა თქმა უნდა, ცხოველებიც არის ძალიან მრავალფეროვანი. როგორც ჩვენ ერთ-ერთი ინგლისელი მოგზაური გვეუბნება, რომ აქ გაცილებით უფრო რთულია იპოვო 101 და იგივე მცენარის ეგზემპლარი, ვიდრე შევხვდე 100 სხვადასხვა ეგზემპლარს. აქ ჭარბობენ ცხოველები, განსაკუთრებით გამოირჩევა მაგალითად ჟირაფი, გორილა, რომელიც როგორც ვიცით მდებარეობს აფრიკის ცენტრალურ ნაწილში, ცენტრალურ და აღმოსავლეთ ნაწილში, ასევე სპილოები, რომლებიც მთლიან აფრიკაზე არიან გავრცელებულები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კონკრეტულად რამოდენიმე ცხოველზე ჩვენ გვექნება საუბარი. ჩვენ გვექნება საუბარი ამ ბუნების კადრების შემდეგ. და ასევე გვექნება საუბარი ამ მცენარეებზე, რომელიც ასე ძალიან არიან გავრცელებული აფრიკაში. და რეალურად მეტი აღარაფერი არ არის სათქმელი და მოდით ჯერჯერობით დავტკვეთ ამ დარჩენი ბუნების კადრებით. ახლა კი მოდი დავიწყოთ ჩვენი ეს საუბარი კონკრეტულად ცხოველი გორილებით. როგორც მოგეხსენებათ, გორილები უმეტეს ნაწილად აფრიკის ცენტრალურ და აღმოსავლეთ ნაწილში მდებარეობენ. გორილები არის პრიმატისებრი მაიმუნები. მისი სიმაღლე 175 სანტიმეტრია. წონა 125-დან 180 კილოგრამამდე. დედალი ნაცგაცილები ნაკლები ზომისა, ვიდრე მამალი. იწონის 75-დან 100-მდე კილოგრამს. გოილა შავი ბალანი აქვს, თხემზე წაბლისფერი ზურგზე კი უჭაღარავდება. როგორც ვიცით, გორილა გავრცელებულია ეკვატორულ აფრიკაში. ცხოვრება სტროკი ტროპიკულ ტყეებში აგრძელებს. ახლა კი გადავიდე შემდეგ მარაბუზე. მარაბუ, როგორც ვიცით, აფრიკის მთლიან ნაწილში არის გავრცელებული. მარაბუ არის ფრინველთა გვარიდან და კარკატის ნაირთა რიგიდან. ცნობილია მარაბუს სამი სხვადასხვა სახეობა: აფრიკული, ინდური და იავური მარაბუ. მისი სიგრძე 100-დან 115 სანტიმეტრია. ფრთები, გაშლილი ფრთები კი 3 მეტრამდეც კი აღწევს. თავი და კისერი დაფარული აქვთ ბუმბულით. ზურგი შავი ან რუხია, მუცლის ხარე კი თეთრი. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ ცხოველზე, რომელსაც ეწოდება სპილო. სპილო, როგორც ვიცით, მთლიან აფრიკაში არის გავრცელებული. ის ძუძუმწოვრების ოჯახითანაა და ხორთომიანების რიგისა. ტანადი ცხოველია. მათი სიმაღლე 3.5 მეტრია, ხოლო 4-დან 5 ტონამდე. აქვთ ძალიან დიდი სხეული, დიდი თავი და მოკლე კისერი. ოძისებური ფეხები, წინა ფეხი 5 თითიანია, უკანა 5-დან შეიძლება 4 თითიანი. თითოეულთვის პატარა ჩლიკი შეესწყვისება. როგორც ვიცით, მას თითოეულ ყვებზე 4-4 კბილი გააჩნია.
უმეტესად ზოგიერთი მათგანი სიგრძე 4 მეტრიცაა. ახლა კი უკვე გადავიდე მცენარეებს, მაგრამ პირველ შემთხვევაში მოიხსენიებ საჰელის ზონას, რომელიც აფრიკის ჩრდილოეთ ნაწილში ატლანტის ოკეანიდან წითელ ზღვამდე გადაჭიმული. და როგორც ვიცით, ამ ტერიტორიაზე ხარობს ასეთი ტიპის ხეები. საჰელის ნიშნავს ზღვის ნაპირს და მიანიშნებს საჰელის მცენარეულობას, რომელიც საჰარის ქვიშის სანაპიროზე ემიჯნება. როგორც საჰელი ზონა სენეგალის, მავრიტანის, მალის, ალჟირის, ნიგერიისა და ჩადის, სუდანის და სუდანის ტერიტორიებს მოიცავს. ასევე როგორც ვიცით, საჰელის ზონა მოქცეულია უმეტესწილად საჰარას უდაბნოში. ახლა კი უკვე უნდა გადავიდეთ ბაობაბზე. ბაობაბი, როგორც ვიცით, ასევე გავრცელებული არის უმეტესწილად სავანებში. მას ხებო ბომბაქსისებრთა ოჯახში მდებარეობს. იგი იზრდება აფრიკის სავანებში. აქვს ძალიან მსხვილი ღეროები. და რომლის ეს ღერო ამ ღეროების სიგრძე დაახლოებით 25 მეტრს აღწევს. სიმაღლე კი 18-დან 25 მეტრამდეა. მას სხვა თათისებრი ფორთლები გააჩნია და მას გააჩნია ნაყოფი, რომელიც ძალიან წააგავს კიტრს. იგი ცოცხლობს 4500 წელს. იგი როგორც ვიცით, ხელი ქერქისგან შედგება და აფრიკაში ხშირი უწყლობის გამო ის ასევე ინახავს წყალს. ახლა კი უნდა გადავიდეთ აკაციის ხეზე. აკაცია მცენარეთა გვარი მიმოზისებრთა ქვეოჯახისა. უმეტესწილად ეკლიანი ხეებია. გვხვდება ორივე ნახევარსფეროს უმეტესწილად ტროპიკებსა და სუბტროპიკებში. გამორჩეულია ის, რომ აკაციის 750-ზე მეტი სხვადასხვა სახეობა გვხვდება. უმეტესწილად იგი აფრიკაში არის გავრცელებული. აფრიკაში კი აბანოსის აკაცია არის ყველაზე ხშირი. აკაციის ფოთლები უმეტესწილად წვეტიანია და ის, როგორც ვიცით, იზრდება მშრალ უდაბნოებში. და მისი ფოთლის ფირფიტები ასევე აწარმოებს ფოტოსინთეზს. ეს იყო ჩემი დღევანდელი პრეზენტაცია აფრიკის ფლორისა და ფაუნის შესახებ. იმედია მოგეწონათ და თუ მოგეწონათ, გთხოვთ დაწეროთ მას შეფასება და დიდი მადლობა ყურადღებისთვის.